კოალიცია ქართული ოცნება წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს კრწანისის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შოთა ხაბარელი სასტუმრო კავკასიაში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. ხაბარელმა მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მათ სოციალური პრობლემების მოგვარებას დაპირდა. შეხვედრას ქართული ოცნების მომხრეებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები წესრიგებდნენ. ქართული ოცნების საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით ოსუფაშვილი მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ბუკიას ბაღში, მანამ ძირითად პრობლემებზე ისაუბრა, რაც საბურთალოს მცხოვრებლებს აწუხებთ. წყალი, რომელიც გრაფიტით მიეწოდებათ, შიდა ქუჩები, დანგრეული გზები, დასუფთავების გადასახადი და უმუშევრობის საკითხი. ოსუფაშვილმა ადგილობრივებს კოალიციის სამომავლო გეგმები გააცნო, რითი განხორციელებაც აქამდე გადაუჭრელი პრობლემის მოგვარებას გულისხმობს. კოალიცია ქართული ოცნება მშვიდობიანად გავაცილოთ. ძალიან საინტერესო და კარგი შეხვედრა იყო. მოქალაქეებს აქვთ ძალიან ამაღლებული განწყობა ამარჩევნებისთვის, არიან შემართული. ცხადია, აქ კითხვები იმის თაობაზე, რა მექანიზმებით შევძლებთ ჩვენ ხმების დაცვას, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ხელისუფლება ბევრ ამეზეა წამსვლელი. ზოგიერთ თემაზე ვისაუბრეთ, თუ რითი ვაპირებთ ჩვენ გაყალბების თავის დაცვას და ვისაუბრეთ ქვეყნის პრობლემებზე, საბურთალოს პრობლემებზე.